Fasade, Natalia Zasultan, Tatsaram, și dobisa am tutep și ciun, Bruxelles, Dan Mivret, Masala Romel, ciun, ma corespondent, ma Gheorghi Popchadzem, Mogwatsoda. Video, Oriata Stertmet, Lis Maishia, Gada Rebulida, Mazea Sahulia, Sapatim Roșipati, Marta Tsame, Bisada, Kaupati Urabis, Paktebi, Metriarhis Biuros, Escadrebi, Merve Saproblis, Hopil Matanam, Shomma, Vladimir Beduk, Adzemia, Tsoda, Romaze, Tsamjama, Zebna, Agamut, Hadebuli. Ciun, ma corespondent, ma Gheorghi Popchadzem, es video, Ukoja, ciuna, Eurocomisii, Sada, Europarlamentis, Tsarmadgileps. Ciun, u comentariat că tău zăpt am video, masalas video, șem zaravi am tăm, țin cadrebs mcholt, cadrebis mcholt ert nătul șem octau zăpt. Șez lebis de gură ce vătă de dâhlo cadrebi argu, țin bine tum tămâi înt cuvtrom, băușo bimuari dot telegranebs. Mă masnă pe bămram, ce n-a hopir, da, pire, terși, uigăb, video, masala, staram, da, nimet, uci, mogat, odeb, tam, kadrebs, am kadrebs, hol, beduk, izis, advokati, sagangebo, pres, conferencia, smiu, zunis, da, ucoi, masnă, bestrom, ce n-a șegut, liam, n-a hot video, masala, romel, priusel. Nu, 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 Gătcina? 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 Kurdiva! Ce mai ești de bătut? Kurdo! Ce mai ești de bătut? Aba, care e gata să mă fădesc? Vinaha! Vinaha! Kurdiva! Cam o ieșim, ce? Cam o ieșim. Ce am trăit de adăchi, ca sort? Ce am trăit de adăchi, ca sort? De muție ești. Muție ești. Muție ești, sigur. Muție ești! Arnada te fu. Moți e sigur. Cai, mi de aici. Moți e sigur. Troze. Moți e. Troze moți e sigur. Moți e troze sigur. Vite, moți e mi. Ce-ai de aici? Troze. Ce e ea să le ce mi poate? Cai, să cânduc. Vite, da, nu trașe. Cargă-te, mi de. Cargă-te, ce-o lebrul, cum asta mă zic. Asta e. Sau nu. Nu știu. Ce mă trebuie de fapt ai duze serios? Că ai chetit serios? Că ai chetit serios? Vârsi, vă rog, veți mă cum am văzut. Vina rimet, Kibicu. Ai vizi. Nu, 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 Ești na? Ha? O, albina! Da, da, da. Fakt kiva. Ksiamu lebs. Ha? A ti ce am crede? Ksiamu lebs, kiva tu kaie. Kaie. Am cadrul scolar pentru că disa doga de rogor suca gitarit. Să gânge pe presa conferinței de Bruxelles și gardele de detalii de vinaris Vladimir pentru că de rogor moi pe amanes cadrul bine de dar salia își obrăm și stres pentru că de Skype își așoale bine se obra imedă. Natia scandaluri video cadrul bine romesat zmaure belic ide vertel nașos randeni met sotis cin cuen Bruxelles dan miuigeti cuen ma corespondent ma murbatoda mașe să bămisat miatoda să jela sula bise dați se bula bise copil ma tânam șomel ma lado pentru gizem romelis didichnis dar ma lubași parul da ghia digebda patim rebise semisadat ame bise cadrul mașe se cuen ide vertel tot arasul sula ne bise ecrane bise muacoroda șendec tavat pentru gizem stans ca ipi chatere interviu tavazot vitoi rom lado pentru gizem tepsmetit lis dar ma Lubași mușa obda să ajungă la scule, bizdați se bule bași da, găsiți politicuri de unilia europași. Am pus rom, patim rebi sema să dați ame bași, să ajungă la scule, bizdați se bule biz magal și nos nebiari în chartul bi macioris, ministri baciu ahalaia, am stavat beduk idze adastureps. Dalia magali canadu bistirebi, să ajungă la scule, bizdați se bule biz mesurile bi, acum se lepem zețul ăsta, sema ca mebas patim rebi. Merve s-a probilizat, s-a ubarit. Merve s-a probilizat. S-a probilizat.
directorze, anunșomleze, departamentist, vadgileze, ajutomarist, da departamentist, va anunșomleze. Ეს ინტერვიუში საჭილასრულების ყოფილმა თანამშრომელმა ისაუბრა წამების ფარტებსა და წამების მეთოდებზე, ამბობს რომ ის არის იქ არის, ანუ მერვე საპროგლეში არის დაუპატიურების მცდელობები, ცემა, წამება. ასევე ის უარყოფს ჩვენთან ინტერვიუში შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ დღეს გავრცელებულ ინფორმაციას და ამბობს რომ ეს არის სამართალდამცველების მიერ დადგმული. შეგიძლია გვითხრათ რა ტიპის წამებასთან გვაქვს საქმე? დაუპატიურების მცდელობა, ჯგუფური ცემა, მჯავრდებულების, ეგრეთ წოდებული გარანტიში დაშლისას განაწილება. ეს რა ინფორმაციას გავცემდა ამის ამინდოდა. ეს არის ყველაფერი ხალბი დაგმული შეხედვით. ეს არ დაიჯერო მსოფლიოგომ, აი ორი თანამშრომელი უთხრათ, ეს არის ყველაფერი სპეციალურად შინაგეთა და სამინისტროს მიერ ჩაწერილი. მე ვიტყვი რომ ბედუკიძის თქმით ის ახალაი ეს დავალებითა და ნებართვით ღია და ფარულად ფარული მეთოდებით წერდა ამ კადრებს. არავის აქვს კურსი არ იყო, არავის არაფერი არ იცის. მე მხოლოდ ვიჟებდი ყველა ჩანაწერს ფარულად, ზეწოლა და წამება ხორციელდება პირად და ახალაიას მიგითებით. ახალაი არის, იყო და არის გარჩევის ბატონ პატრონად. არანაირი სამინისტრო, არანაირი კალმახელიძე და შაშკინი ყველაფერი ლეპი და მე. ეს არის თვაში ნაცრი შეკრა ევროპელი საფუძვლის ქართული საფუძვლის. ახალაია იყო, ჩება. და ერთ-ერთი მთავარი შეკითხვა, რომელიც დღეს ჩვენ დაუსვით ლადო ბედუკიძეს, რა მდგომარეობა დღეს მერვე საპრობილეში? ის თავად ისაუბრებს ამ საკითხზე. მე ვადასტურებ, რომ მერვე საპრობილეში ახსნილ დღიდან ხდებოდა სამჯავრდებულებზე, ბრალდებულებზე ზეწოლა, ცემა, წამება, ყოლერობები და ამის უშუალო დამკვეთი და შემსრულებლები, დამკვეთი იყო ახალაია და შემსრულებლები იყო დირექტორები საპროდუქციის. და ყველა ფესაკის კურსი იყო გეოგრაფის პრეზიდენტი, რომელიც ამაყობს ასე ახალაიას დანიშნულ თანამდებობაზე. და ბოლოს სკანდალური აღიარება მერვე საპრობილის ყოფილი თანამშრომლებისგან, როგორ იღუპებიან იქ პატიმრები? ის პატიმრები, ვინც პერიოდულად და ძალიან ხშირად ამ ბოლო დროს იხოცებოდნენ მერვე საპრობილეში, ამ ადამიანებს კლავდნენ? კლავდნენ? დიახ. ბადასტური. დარწმუნებული ხართ? და ბოლოს მე ვიტყვი რომ დღეს ბედუკიძის ოჯახში სამართალდამცველებმა ჩხრეკა ჩაატარეს და წაიღეს ბედუკიძის პირადი ნივთები, მათ შორის კომპიუტერი და დისკები. მადლობა, იმედა დარსალია საუბრობდა პირდაპირ ეთერში ჩვენს მიერ ამ წუთებში გავრცელებულ ვიდეო მასალას. წინ უძღოდა კიდევ ერთი ვიდეო მასალა, რომელიც უკვე შალვა რამიშულმა გავრცელა თავის გადაცემაში. ეს ვიდეოც ასევე ასახავს გლდანის ციხეში პატიმართა ცემის ფაქტებს. წუთებში ამ ყველაფრის გამო, რაც ახლა ეთერში ნახეთ, გლდანში მერვე საპრობლესთან საპროტესტო აქცია მიმდინარეობს. ჩვენ რამდენიმე წუთში ჩავრთავთ გლდანის საპრობლეს პირდაპირ ეთერში. პატიმართა წამებისა და გაუპატიურების ამსახველი ვიდეო მასალის გავრცელებას წინ უძღოდა შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებული კადრები. სამინისტროს ინფორმაციით, ქართული ოცნების წევრის ირაკლი ღარიბაშვილის სიმამრი და ამავე დროს კოალიციის მაჟორიტარობის კანდიდატის ალექსანდრე თამაზაშვილის მამა თამაზ თამაზაშვილი, რომელიც ამჟამად პატიმრობაში გლდანის ციხეში ყოფება, საპრობლის თანამშრომლის პატიმართა წამებასა და წამების ვიდეოზე გადაღებას უკვეთავდა. შინაგან საქმეთა სამინისტროს მტკიცებით ამას საშძულ აღსრულების სისტემის დისკრედიტაცია უნდა გამოეწვია. ვნახოთ ეს ვიდეო მასალა და პირველი კომენტარები. ბასტი, კარგი,
თამაზაშვილმა შეცავაზა ლადოს თუ ის მოახდენდა პატიმრების ცემის ფაქტს და გადაიღებდა ვიდეოზე მას მიაწოდებდნენ სოლიდურ თანხას. Ris ამის შემდეგ გადაღებული იქნა ფირზე ასეთი ფაქტი. Რაოდენიმე ხნის შემდეგ განთავისუფლებული იქნა სამსახურიდან და დამიბარა რომ თუ გადავიღებდი ასეთ ფაქტს მივიღებდი სოლიდურ თანხას. დადგინდა რომ ეს საყოველის უსაფრთხოების განყოფილების უფროსი ლევან ფურცვანიძე ოპერატიული მორიგე ინსპექტორი ვლადიმერ ბედუკაძე რომელიც გათავისუფლებული იქნა თანამდებობიდან 2012 წლის მაისში და მათი გავლენის ქვეშ ყოფილი რამოდენიმე პირი წინასწარ შემუშავებული დანაშაულებრივი გეგმის შესაბამისად ახორციელებდნენ პატიმართა მიმართ არაადამიანურ მოპყრობას რასაც იღებდნენ ვიდეო ფირზე ამ ეტაპზე გამოძიების ხელთარსებული მტკიცებულებით ირკვევა რომ დანაშაულის დამკვეთ მხარესთან კონტაქტის უზრუნველყოფა ხორციელდებოდა თავდაპირველად თამაზ თამაზაშვილის, ხოლო შემდგომ თამაზ ელისბარაშვილის მეშვეობით. ლევან ფურცვანიძის სამუშაო კაბინეტის ცრეკისას ამოღებული იქნა პატიმართა მიმართ არაადამიანური მოპყრობის ამსახველი ვიდეო ფირი და 17,000 ამერიკული დოლარი. ვლადიმერ ბედუკაძის მიმართ განუცხადებელია ზემნა. გამოძიება გრძელდება. როგორც უკვე გითხარით ამ წუთებში ამ ყველაფრის გამო რაც ახლა ნახეთ პირდაპირ ეთერში გლდანში მერვე საპრობლესთან საპროტესტო აქცია მიმდინარეობს უფლება დამცველები და არასამთავრობო ორგანიზაციები გლდანის ციხეში პატიმრების წამების ფაქტებს აპროტესტებენ პროტესტი სოციალურ ქსელებში სპონტანურად მას შემდეგ დაიგეგმა რაც გლდანის ციხეში პატიმრის ცემის ამსახველი ვიდეო მასალა გავრცელდა პირდაპირ ეთერში ვრთავ თამთა ჯანაძეს რომელიც მერვე საპრობლესთან იმყოფება და სადაც საგანგებო განცხადებები კეთდება თამთა რა განცხადებები გაკეთდა ციხეში ჟურნალისტები და უფლებადამცველები ისინი აპროტესტებენ შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გამოქვეყნებულ მასალას ფულის მიხედვით დედოფლის წყაროს მაჟორიტარ კანდიდატის ახლობელ თამაზ თამაზაშვილს ბრალი ედება პატიმრების და სათანადო მოპყრობის ფაქტების ორგანიზებაში. უფრო დეტალურად კი ამ საკითხთან და ზოგადად აი ამ აქციასთან დაკავშირებით პირდაპირ ეთერში ისაუბრებს ქართული ოცნების წარმომადგენელი გია ხუხაშვილი. ბატონო გია, კონკრეტულად რა რა მიზნით იმართება აქცია და თამაზ თამაზაშვილთან დაკავშირებით რა პრეტენზია აქვს უფლებადამცველებს? ის ფაბრიკაცია, რაც თავისი ესე ვთქვათ პროპაგანდისტული არხებით გაჭოდა ხელისუფლებამ, ეს არის საინტერესო ამ შემთხვევაში და შეეცადა თავის მძევლისთვის თამაზ თამაზაშვილის დაებრალებინა აბსურდული რა. მე ჩვენ ამის შემდეგ ვიხილეთ სხვა ეთერებში უკვე ყველა წარმოუდგენელი ამაზრზენი კადრები, როდესაც მთელი ციხის ადმინისტრაცია 20-30 კაცი წრეში ატრიალებენ პატიმრებს და უმოწყალოდ უსწორდებიან. ეს არის ყველა წარმოუდგენელი რა. შუ იყო საუბარი ამაზე, მაგრამ ჩვენ ნახეთ დღეს კონკრეტული ფაქტები. ხელისუფლებას იცოდა რა, რომ ესეთი რაღაცა იყო გაჟონილი და ეს აღმოჩნდა კადრებში, შეეცადა ბინჯური მეთოდებით ყველაფერი თავისი მძევლისთვის დაებრალებინა, ხო? დღეს მე ვფიქრობ მოხდა წარმოუდგენელი რა. ეს თემა არის არანაკლები ვიდრე ჩვენ დღემდე რამე გვინახავს განუკითხაობის განვითარებაში რაც ქვეყანაში გვაქვს, ასე რომ ამას ექნება ძალიან შორსმიმავალი შედეგები. პირველ რიგში ეხა მე მიმართავ სახალხო დამცველს. თუ სადმე არის თბილ ოთახში, ადგეს და მივიდეს და პირადად აიღოს ღირსგებლობა თამაზ თამაზაშვილის სიცოცხლეზე, იმიტომ რომ ძალიან დიდი ალბათობით მასზე მიმდინარეობს ეხა სერიოზული ზეწოლა. შეიძლება უარესათაც იქცევიან. აქედან გამომდინარე მისი პირდაპირი მოვალეობაა და თუ აი ამ წუთას ის არ ადგება და ამას არ გააკეთებს, ხო, ის გაინაწილებს პასუხისმგებლობას ყველაფერზე, რაც ამის შემდეგ შეიძლება მოხდეს.
დიდი მადლობა ბატონო გიამ მაყურებელს შევახსენებ რომ ეს იყო ქართული ოცნების წარმომადგენელი გია ხოხაშვილი მე შეგახსენებ ასევე იმასაც რომ აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით დღეს კომენტარი გააკეთა კოალიცია ქართული ოცნების ლიდერმა ბიძინა ივანიშვილმა მან ბინძურით ცივის წამება და ბინძური პროვოკაცია უწოდა თამაზ თამაზაშვილის წინააღმდეგ მიმართულ შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გამოქვეყნებულ მასალას და აღნიშნა რომ საერთაშორისო თანამეგობრობას აუცილებლად ჩააყენებს საქმის კურსში აღნიშნულთან დაკავშირებით რა თქმა უნდა რაღაც ახალამანდიურას აწყობენ. მე ხვალ ფეხსა დავაყენებ თელს სოფლიო საზოგადოებას რომ არაფერი არ დამართონ ამ კაცს. ის არის აბსოლუტურად წესიერი კაცი. ძალიან ბევრი სიცრულეა და სიცრულეები აუგორეს ტელევიზიებში. არაფერი არ დაიჯერო. ძალიან წესიერი კაცია. ეს არის ისე ახალი ამანდიურა ამ ხელისუფლების და მაქსიმალურად ჩვენ დავიცავთ რომ არ მოახერხონ და რამე არ ამონ ამ კაცს. უფლებადამცველები მოუწოდებენ საზოგადოების წარმომადგენლებს ფელ საზოგადოებას ხოლ 12 საათზე შეიკრიბონ საშელოსულობის და საშელოსულობის სამინისტროს წინ და ერთად მოთხოვონ საშელოსულობის მინისტრს აღადგინონ სამართლიანობა. მადლობა გლდანის საპრობლესთან მიმდინარე აქციის შესახებ თამთა ჯანაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში დამშოკის მომკვლელი ფაქტების შემდეგ საარჩევნო თემები ნაციონალების ფოთის მაჟორიტარი კანდიდატი არჩევნებიდან მოხსნის კანდიდატი ცათენკი სარიშვილი რომელიც ერთხელ უკვე დააჯარიმეს ამომრჩევლის მოსყიდვის კიდევ ერთ ფაქტია შემჩნეული არსებობს ვიდეო მასალა სადაც მართველი პარტიის კანდიდატი გზებისა და წყლის სისტემის შეკეთებაზე კონკრეტულ დავალებებს თავად გასცემს მართველი გუნდის ფოთის მაჟორიტარობის კანდიდატს რეგისტრაციიდან მოხსნა ემუქრება ჩვენ დღეს აიქიდან მოვდივარ მე ნახევარი საათის უკან მივაწოდეთ სისტერნებით მოსახლეობას წყალი. წყლის სისტერნებმა და ხრეშმა თენგისარიშვილი შესაძლოა საარჩევნო კამპანიას გამოთიშოს. ფოთში ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარობის კანდიდატი ამომრჩევლებთან ერთ-ერთ შეხვედრაზე მოსახლეობას წყლის მილის შეკეთებას პირდება. პრობლემას კი იქვე ტელეფონით აგვარებს. აპარატურა იყო გაფუჭებულიო და ეს აპარატურა აღგენილია გამოუშვით ერთი და სამხალს კი ბატონო აი ჩემონოზა დღესვე მოვა თვითონ სამსახურის სოფოსი კი კი ბატონო აგერ ეს ფით მოსახლება თქვენ დაბირება ჩემონოზა ძალიან დიდი მადლობელი ვარ ბატონი თენგიზის მოგვისმინა მიიღო ჩვენი შენიშვნები შეგვიდა და ახლა დღეს პირდაპირ დღეს მოვა წყლის გასაკეთებლად მორიგ შეხვედრაზე მართველი პარტიის მაჟორიტარობის კანდიდატი გზის შეკეთების პირობას დებს ისევ ტელეფონით რეკავს და ხრეშის დაყრის ბრძანებას გასცემს დავალება მალევე სრულდება სააგენტო ინფოცხრის მასალაში ახლად მოხრეშილი გზებიც ჩანს ის გრეიდერი გადავატაროთ იქით და ერთი ორი მანქანა ახლაში დავანგრევთ ირანს იმ საღამოში მოვიდნენ ნახეს და მეორე დილით გამოაგზავნეს მანქანები რაღაც მუშები თავის იმით ამოთხარეს იამა და ერთოდნენ და დღის განმავლობაში გააკეთეს ქართული ოცნება ორივე შეხვედრას ამომრჩევლის მოსყიდვად აფასებს სარიშვილის კონკურენტის საარჩევნო შტაბი ხვალ მთავარ პროკურატურას მიმართავს და მართველი პარტიის კანდიდატის რეგისტრაციიდან მოხსნას მოითხოვს ეკაბესელია შტაბის იურისტის მტკიცებულება გადაღებული ვიდეო მასალებია მედია საშუალებით გავრცელებული ინფორმაცია უკვე წარმოადგენს საფუძველს, სხვათა შორის ჩვენი საჩივრის გარეშეც ვალდებულია პროკურატურა აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით დაიწყოს გამოძიება. ამომრჩეველთა მოსყიდვის მოტივით სარიშვილის კანდიდატურის მოხსნას ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია ცითხოვს. მართლაც აქვს ადგილი ამომრჩევლის მოსყიდვას კონკრეტულად ამომრჩევლების დაინტერესებას გარკვეული მატერიალური ფასეულობების გადაცემის დაპირებით. ასეთ შემთხვევაში საჩინო კოდექსის 57 მუხლის მეორე ნაწილი თვალისწინებს, რომ მაჟორიტარი კანდიდატი უნდა მოიხსნას რეგისტრაციიდან და მას უნდა გაუქმდეს რეგისტრაცია სასამართლოს მიერ. სარიშვილის საქმეზე ცესკოსა და სასამართლოს მიმართავს ინტერნეტ გამოცემა TS Press-იც, რომელმაც მართველი გუნდის მაჟორიტარობის კანდიდატის ორივე შეხვედრას ვრცელი სტატია მიუძღვნა. თენგი სარიშვილი და მისი შტაბი კომენტარს არ აკეთებს. ფოთის მაჟორიტარობის კანდიდატს, რომელიც მანამდე საკრებულოს წევრი იყო, პირველად არ უჩივიან. ჯერ კიდევ დეპუტატობის კანდიდატად წარდგენამდე მან ბარათაშვილის ქუჩის მცხოვრებ პენსიონერ სატელიტური ანტენა აჩუქა. სახელმწიფო აუდიტმა სარიშვილი სამართალდამღვევად ცნო და თეფშის ღირებულების 5 ოდენობით დააჯარიმა. ცენტრალური საარჩევნო კომისიის ხდომა დღეს ხმაურის ფონზე მიმდინარეობდა. ქართული ოცნების წარმომადგენლები ითხოვდნენ, რომ ცესკოს ოფში კანონის შესაბამისად დაფიქსირდეს, ექნება თუ არა მაჟორიტარი კანდიდატის არჩევის უფლება პოლიციის, როგორც გასამხედროებული უწყების თანამშრომლებისა და სამხედრო უწყებების წარმომადგენლებს. ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში კოალიციის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ ცესკო ცდილობს დახურულ უბნებზე მაჟორიტარული წესით არჩევნებისათვის საჭირო ბიულეტენებით შეიტანოს. ნოდარ ჩაჩუა გვერდება პირდაპირ ეთერში. ნოდა, რითი დასრულდა ცენტრალური საარჩევნო კომისიის ხდომა?
Dacă centralul sarcinilor comisiei a schimbat cescos, toma sub ramdeni metodist din dastul datumca, pasuchi jerki de gaut semeli dar cea kit xase zleva tuara dahurul bubnem zesadat xmasa zleva zesadat dar registrele buliari an dar sam xedroi buli utcabis poliții stalam ștomle bidease ve sam xedroi mosam sahurebi zleva tuara matimi suple barom xari dauciron da xmamisen majoritar candidat stradgan cescos cesake cescos sarcinilor sakit xotem da kavshire bid canoni sal sahat gzalavda sal xas sal sahataris gatualis ne buli mashi წერილი რომ დასამხედროებულ უწყებაზე და დახურ უბნებზე დარეგისტრირებულ ამომრჩეველს აქვს მხოლოდ მხოლოდ პროპორციულ არჩევნებში მონაწილეობის მიღება და არა აქვს უფლება მიიღოს მაჟორიტარული წესი და აირჩიოს მაჟორიტარი კანდიდატი როგორც ცესკოს ოპოზიციონერი წარმომადგენლები აცხადებენ ცენტრალური საარჩევნო კომისია დამატებით აპირებს დაბეჭდოს ბიულეტინები რომლებიც კანონით არ არის გათვალისწინებული და ამით 58000-მდე ხმა დაახლოებით მართველი პარტიის ანგარიშზე ჩარიცხოს Centralul Masarce, în comisia, îndresc cu meore, jertcoa, am sacrit fizgan friuaze, oare și s-a bamisat, ucnobie, da, ibeci de batuara, zgausi tipis, biuletine, vidam, miețe matuara, dahurul bubnebzem, opam, cebels, majoritarul, majoritarii candidati, sarcevi supleba, dresue, da, i sebe rogor, dresa sebe, gușin centralul Masarce, în comisia, agniștul motrona s-a îndacat și rebit, a sebe, saci rebit mi, gospoda, scoara, s-a întorbit, organizații, salomat, gândeptantumza, cescom, zgausi tipis, arcerti motrona, da, arcerti saci vari, arde agma opila. Padlova este un odor ceațuada, pierdăbiri chartua centrală urisarcea comisii, dar cei două brunde vitașeți gătirita de examenii acții s-ar omelți de daenis băgși emigrante bise organize vidgai marta. Să cartoși drăbii două brunde vul masma emigrant marcea un epșich mismițe mi suplebișe zgudvaga protesta. Acții smanatile biat xade brom să consulul abis dar registre abis surul abis xelonuri probleme bi să consulul abis xelonuri probleme abis ucnis. Emigrante bise acții as cartulii ține bise urabidam xardam cere bice urtne de daenis băgși acții as momgerle bici daestre nac. Acțiis de asesus compozitor Cemal Sepiașului simgărea și asules. Sora Damiton, vin copa pe ce-am dresat, dar meu tulirom drevandele, ma acțiam, arma te biciai, arată, este de la mii, cu un sac mes bolonde. La ce e de la srapat, să am chide druar, dacă gardam, sunt da, eu vrut, ce nici n-am ca la Kevin. E s-a resertit, ce nici zirita de oțel ne bada, este cineva la cum se scale tu gândi bărt. Ce nici, ce mocme de vis, ce nici țevis. Im taurovis, o mesaj smet cu un kpid de vis. Ric cartoeli, telemigrația și. Pedineria, dilit mașin, o mesaj hamesi, mașin sa cartoelos nahal. Ai, ne, este tibet. Niri, Xira Taravar, tu e încărgat nahet. Rajiot, ajitikna, mirebuli simgera, rogor șehutne simgeras, rogor gagvome urebines de rogor cuenta nertat. Gherodnent, aș sucraudnent de ihovații. Tarmovat, că nim haos, romul sa țara, mi se mi se opre. Sored mesage, isaris, rom cuen, creșanovit anet, im halchisia, da gadaveți cartul ocnebas, rata daitsuas, ai am halchis uplebe, cuen i constituțiuri upleba, rom condes arce un epșit, mi se mi se mi se opre. Chemtuis, es halchi, didit kevilia, am didit kevilis, didinatele. Am uitat, moment sa sașua leba, da, me. Dalia, didi siharuli davtanhti, trumes khanairat ham adamianebs tana ugrznova, nu geshes khanairat arshebitsia.
არჩევნების წინ საქართველოს კონგრესმენთა დელეგაცია ჩამოდის, თუმცა მანამდე ამერიკელი კანონმდებლები უკვე აკეთებენ წინასწარ შეფასებებს. არსებობს ორი წერილი და ორი განსხვავებული მიდგომა. არიან კონგრესმენები, რომლებიც არჩევნების წინ პასუხისმგებლობას ხელისუფლებას აკისრებენ და ჰილარი კლინტონს მიმართავენ. კონგრესის წევრთა მეორე ნაწილი კი ამტკიცებს, რომ საქართველოს შექმნილი საარჩევნო სისტემა არჩევნების სამართლიანად ჩატარებას უზრუნველყოფს. ნახეთ ამერიკელი კონგრესმენების საქართველოს შესახებ. საქართველოში საპარლამენტო არჩევნებთან დაკავშირებით ჰილარი კლინტონს კონგრესმენებმა ადამ სმიტმა და ჯიმ მაკდერმოტმა 12 სექტემბერს მიმართეს. ვინმე მოუწოდოთ საქართველოს მთავრობას, რათა ჩაატარონ თავისუფალი და სამართლიანი საპარლამენტო არჩევნები და ასევე ქსურს მოუწოდოთ ყველა პარტიას, აღიაროს არჩევნების ის შედეგები, რომელსაც დადებენ სარწმუნო არაპარტიზანული და დამოუკიდებელი საარჩევნო დამკვირვებლები. Სწორედ ჯიმ მაკდერმოტია 26 მარტს კონგრესში წარდგენილი კანონპროექტის ავტორი, რომლის თანახმად საქართველოს ამერიკული დახმარება შეუწყდება იმ შემთხვევაში, თუ კი ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნები არათავისუფალ გარემოში წარიმართება. ის რაც პრობლემურად გამოიყურება, მოახლოებული არჩევნებია. სხვადასხვა ადამიანებისგან ვიგებთ, რომ როგორც ჩანს, მთავრობა საკუთარ ძალას არჩევნების შედეგებზე გავლენისთვის იყენებს. თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები ასევე ჩატარდება არა და თავისუფალი არჩევანი მნიშვნელოვანია დემოკრატიისთვის. ეს კი კონგრესმენების მეორე ჯგუფის, ჯოან ემერსონის, მაიკ ტერნერის, მაიკ როსისა და ბენ ჩენდლერის განცხადების ნაწყვეტია, რომელიც დღეს კონგრესის ბლოკ ჰილზე გამოქვეყნდა. ნებისმიერი მცდელობა, რომელიც არჩევნების შემდგომ არეულობას გამოიწვევს, ისახავს მიზნად ან მიმართულია ელექტორატის პოლიტიკური ნების წინააღმდეგ. ქართველი ერის მიმართ სერიოზული უსამართლობა იქნება და რა თქმა უნდა გახდება ძლიერი კრიტიკის საფუძველი, როგორც ქვეყნის შიგნით, ისე მის საზღვრებს გარეთ. მართველ გუნჩი აცხადებენ, რომ სმიტისა და მაკდერმოტის წერილი დიდად არ განსხვავდება იმ კონგრესმენთა მიმართვისაგან, რომელიც ჰილში გამოქვეყნდა. ქართულ ოცნებაში კი მიაჩნიათ, რომ სწორედ 12 სექტემბრი დათარიღებული მიმართვა ასახავს საქართველოში შექმნილ წინასაარჩევნო ვითარებას. ეს მეორე წერილი, ნუ იგივე სულისკვეთების არის, უბრალოდ რომ მასში არის გამოთქმული ეს თქო სურვილი, რომ ხომ თქო შეერთებული შტატები ნამდვილად მაქსიმუმს გააკეთებენ იმისათვის, რომ საქართველოს ჩატარდეს არჩევნები ღია დემოკრატიულად. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ამერიკელი კონგრესმენები იქნებოდ სენატორები საკითხებისადმი სტრატეგიული პარტნიორი ქვეყნების მიმართ ასეთი გულწრფელი და თანმიმდევრული პოლიტიკის მატარებლები არიან. საქართველო არის მნიშვნელოვანი მეგობარი ამერიკის შეერთებული შტატების. ყოფილი ელჩის პოლიტოლოგ ზურა ბაბაშიძის განცხადებით, ადამ სმიტისა და ჯიმ მაკდერმოტის მიმართვა სრულად ასახავს წინასაარჩევნო ვითარებას. ბაბაშიძის თქმით, თუ 1 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნები გაყალბდება, ეს ამერიკის შეერთებულ შტატებთან ურთიერთობას გაართულებს. ნამდვილი გამადიდებელი შუშის ქვეშ ვიმყოფები. ამიტომ თუ ჩვენ 1 ოქტომბერს ნორმალურად ვერ ჩავატარებთ ამ არჩევნებს და ჩავფლავდებით, ასე ვთქვათ, ეს აუცილებლად იმოქმედებს ჩვენს ურთიერთობებს დასავლეთთან და აუცილებლად იმოქმედებს ჩვენს ურთიერთობებს ამერიკის შეერთებულ შტატებთან. 1 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებს ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესის დელეგაციაც დააკვირდება. და კიდევ ერთხელ ის მასალა, რომელიც ჩვენმა კორესპონდენტმა გიორგი ფოფხაძემ მოგვაწოდა, ვიდეო 2011 წლის მაისშია გადაღებული და მასზე ასახულია საპატიმროში პატიმართა წამებისა და გაუპატიურების ფაქტები. მე აქვე კიდევ ერთხელ მოგიწოდებ და შეგახსენებთ, რომ ბავშვები მოარიდო ტელეეკრანებს. მეცხრე არხის ბიუროს ეს კადრები 8 აპრილის ყოფილმა თანამშრომელმა ვლადიმერ ბედუკაძემ მიაწოდა, რომელზეც ამჟამად ძებნაა გამოცხადებული. ნახეთ ეს ვიდეო მასალა კიდევ ერთხელ. Петкина. Где его? Где Игнатоза? Ой, там Петкина. А? А вот я вижу. Там Петкина. Всё, мне дига перейду туда. Рахар! Курдина! Рахар! Курдина! Рахар! Курдина! Соцхев контракти. Курди хар майнц. Курдина! Соцхев контракти. Курдо! Чемо их делать? Курдо. Чемо их делать? Аба, как это всё выходится? Винаха. Винаха. Курдо! Камоижем что? Камоижем. Чемо трёл дядек касорти. Чемо трёл дядек касорти муцеех. Муцеех. Муцеех сигар. Муцеех.
ჩვენ კიდევ ერთხელ ბოდიშის მოხდეთ შემოგთავაზეთ ეს ვიდეო მასალა ბრიუსელიდან მოწოდებული სკანდალური კადრების შესახებ. მეცხრე არხი შინაგან საქმეთა სამინისტროსა და სასჯელ აღსრულების სამინისტროებთან დაკავშირებას ცდილობს, თუმცა არც უწყებაში ჩვენ სატელეფონო ზარებს არ პასუხობენ. პატიმართა წამებისა და გაუპატიურების ფაქტების ამსახველი ვიდეო მასალა, როგორც უკვე გითხარით, ჩვენმა ბრიუსელის ბიურო მოგვაწოდა, გიორგი ფოფხაძე მოგვაწოდა, რომელმაც თავისუფლად ასევე ეს კადრები მიიღო მერვე საპყრობილეს ყოფილი თანამშრომლისაგან. ჩვენის ახლა ამ წუთებში ჩავწერეთ Skype-ით და გთავაზობთ მის კომენტარს. ეს ვიდეო რატომ მოხდა ჩვენთან საერთოდ, დასაჯაროება რატომ მოხდა? ის ადამიანი, ვინც ეს ვიდეო გადაიღო, პოლიციის მერვე საპყრობილეს, ეს ვიდეო გადაღებულია მერვე საპყრობილეში და ეს ადამიანი იყო მერვე საპყრობილეს ზედამხედველი. ამ ადამიანმა დატოვა თავისი სამსახური და მიატოვა თავისი ესა რა ქვია პოსტი და ადგა და წამოვიდა ბელგიაში და მოითხოვა თავშესაფარი. ვიზი ალაპარაკი ბანო გიორგი. ვიზი ალაპარაკი ამ შემთხვევაში. ბედუკიძეზე, ვლადიმერ ბედუკიძეზე. ვლადიმერ ბედუკიძეს არსებობის შესახებ მე მითხრეს გავიგებ. როცა დამირეკა დამეკავშირდა შინაგან საქმეთა სამინისტროს ძალიან მაღალი თანამშრომელი, მაღალი ჩინოსანი, მე უბრალოდ მისახელს გვარს ვერ დავასახელებ, მისი საქმურათაც ეხლაც იქ მუშაობს, მისი უსაფრთხოებიდან გამომდინარე და მე თვითონ არსებობს ესეთი ვიდეო, მე ვთქვი მე რატო, იმიტომ რომ ნახა თქვენ ხართ რადიო ფრანსის ჟურნალისტი, მუშაობთ ამდენ წელი ევროპაში და ნუ ეთყობა რომ ვიღაცას რაღაც სინდისმა შეაწუხა, ხო? ამას ევროკონსტრუქტორებში უკვე დაარქვეს ახალი აბუგრეები. ჩვენ ელემენტარულად იმისთვის არ მე ელემენტარულად ამას არ ვაჟღერებდი და ევროპარლამენტარებიც ის ევროკომისიის წარმომადგენლებიც წამების კომისიის თავმჯდომარეც კი ამას ახმაურებს. ეს მომავალ კვირაში უკვე ახან ესე მოხდა ეს ყველაფერი. მომავალ კვირაში ამაზე წავა ძალიან დიდი დისკუსია, იმიტომ რომ ბედუკიძის ოჯახის უსაფრთხოება იყო, აი უსაფრთხოებაზე იყო ლაპარაკი. ბედუკიძე თვითონ გამოვიდა, მაგრამ ოჯახი ვერ გამოიყვანა. აი მაშინ მთელი უბედურება და ჩვენ ამიტომ არ ვახმაურებდით ამ ვიდეოს, მე ამიტომ არ ვახმაურებდი და აი ეს გამოიყოთ, რომ ხვალ ბედუკიძის ადვოკატი აძლევს პრესკონფერენციას, იქ მოწვეული ყავს CNN, NBC, BBC, Sky News-ი, ბელგიის პირველი არხი, ანუ რახან ეს მოხდა, ამის გამო ჩვენ უკვე მიცულებული ვართ, რომ ეს ყველაფერი გავახმაუროთ. ჩვენ ისე დაგვინდოდა მომავალ კვირაში უკვე ეს ასე თუ ისე რაღაც ფორმით გახმაურებულიყო, მაგრამ რახან ესე არის, ამას ნახავს ამ ვიდეოს ახლა ნახავს მთელი საქართველო, ყველა ნახავს, მეცხრე არგი ანახებს, ყველა ტელეკომპანიები ანახებენ, ნუ ამას უკვე მიეცემა რეზონი იგივე ევროსტრუქტურებში. თქვენ უყურებთ მე-9:00 საათზე ჩვენი მოსმენა, ასევე შეგიძლიათ რადიო ცნობზე FM 98 საქართველოს შინაგან საქმე და სამინისტრო ამდრომდე უარყოფს ციურიხში ჯაშუშობის ბრალდებით ორი თანამშრომლის დაკავება. საქმე ხება ციურიხში სასტუმრო მერიოჩი სოზარ სუბარისა და ვახტანგ კომახიძის შეხვედრას, რომელსაც შვეიცარიული მედიის ცნობით თბილისიდან გაგზავნილი ძალოვანები ფარულად უთვალთვალებდნენ. მე-9:00 ქართველი ოპერმუშაკების დაკავება გაძევების ფაქტი შვეიცარიელი ჟურნალისტების შემდეგ კონფედერაციის საჯარო მოხელეებმაც დაუდასტურეს. მეტიც, როგორც აღმოჩნდა შვეიცარიის პარლამენტის საგამოძიებო კომისია, უცხო ქვეყნის ძალოვანი უწყების წარმომადგენელთა უკანონო ქმედების გამო ორჯერ შეიკრიბა. ნახეთ საგამოძიებო კომისიის მდივნის პასუხი მე-9:00 და ასევე ოფიციალური ბერნის საგარეო უწყების რეაქცია კითხვებზე. გამოცემების შემდეგ საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს ორი თანამშრომლის დაკავება გაძევების ფაქტი შვეიცარიის პარლამენტმა მე-9:00 დაუდასტურა. თქვენს მიერ ნახსენებ სტატიასთან დაკავშირებულ კონკრეტულ შემთხვევაში კომისიამ არ ჩათვალა საჭირო რაიმე დამატებითი ქმედებების განხორციელება. რაც თავად შემთხვევას შეეხება, შვეიცარიის მთავრობის ქმედებების საფუძვლიანობასა და სხვა საკითხებთან დაკავშირებით კომისია აზრს არ გამოთქვამს. კონფედერაციის პარლამენტის საგამოძიებო კომისიის მდივანი ივო კრაილიგერი ელექტრონულად გაგზავნილი შეკითხების პასუხში ქართველი სამართლდამცველების დეპორტაციის ფაქტს ეჭვის ქვეშ არაყენებს. ცნობა იმის შესახებ, რომ ქართველი ჯაშუშების საქმიანობასა და მათ დაკავებაზე შვეიცარიის პარლამენტში საგამოძიებო კომისია ორჯერ შეიკრიბა, პირველად გაზეთ თაგესან ცაიგერში გაჩნდა. შვეიცარიის საგარეო საქმეთა სამინისტროში შეკითხვებს ამავე თემაზე ასე უპასუხეს. საგარეო საქმეთა დეპარტამენტი ამ თემასთან დაკავშირებით არ საუბრობს. საქმე ეხება იმ ორ ქართულ სამართლდამცველს, რომელიც 2012 წლის 11 აპრილს კოალიცია ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი სოზარ სუბარისა და ჟურნალისტ ვახტანგ კომახიძის შეხვედრას უთვალთვალებდა. შვეიცარიული გაზეთების Neue Zürcher Zeitungისა და Tages Anzeigeris ცნობით, თვალთვალიდან ცოტა ხანში უკანონოდ მოქმედი პირები ციურიხის ცენტრალურ სადგურზე დააკავეს. თან მოსასმენი აპარატურა აღმოუჩინეს. სამი კვირის შემდეგ საქართველოში დააბრუნეს. მე-9:00 ამ ინფორმაციის გადასამოწმებლად დღეს უკვე მე-13 მიმართა შინაგან საქმეთა სამინისტროს. უწყების მედიასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსმა შეკითხვის დასრულებამდე ტელეფონი გათიშა.
შვეიცარიის პარლამენტის საგამოძიებო კომისიამ დაგვიდასტურა ინფორმაციები. გასულ კვირას კი ამავე თემაზე დასმულ კითხვებს ასეთი პასუხი გასცა. თქვენ მაშინაც უარყავით ეს ინფორმაცია? როგორც იცით, მაშინ მოვიკითხე და არასდროს შინაგან საკუთრე სამინისტროში მსგავსი ინფორმაცია გამგონია, რომ ხა აღმოჩნდა სახანმეორე გაზეთმა დაწერა ისე. როგორც აღმოჩნდა, ციურიხში ქართული ჯაშუშების დაკავების ფაქტი არიციან საპარლამენტო უმრავლესობაშიც. იქთიც ვახტან კომახიძისგან იშვერენ, რომელსაც სამშობლოში დევნის გამო შვეიცარიამ 2008 წლის აგვისტოს ომის შემდეგ პოლიტიკური თავშესაფარი მისცა. ერთადერთი რის თაობაზეც მაქვს ინფორმაცია, ეს არის კომახიძის რბილად რომ ვთქვათ რაღაცა მოლანდებები, რომელიც ამ ადამიანს წლების განმავლობაში აქვს ხოლმე. სხვა არანაირი ინფორმაცია მით უმეტეს კომახიძეზე დაყრდნობით არ შეიძლება რომ ქონდეს. საქართველოს ხელისუფლება უცხო ქვეყანაში უკანონო საქმიანობისთვის უკვე გააკრიტიკა შვეიცარიული გაზეთის რედაქტორმა. რეშტრელემ აგვისტოს ბოლოს გამოქვეყნებულ სარედაქციო წერილში კრიტიკა არ შვეიცარიის მთავრობას დააკლო საქართველოსთვის ჯაშუშების უხმაუროდ გადაცემისთვის. რატომ იგზავნებიან საქართველოდან ავღანეთში 2009 წლიდან მხოლოდ ერთი ბრიგადის ჯარისკაცები? სამი წელია მსოფლიოს ერთ-ერთ ყველაზე ცხელ წერტილის საბრძოლო მოქმედებებში საქართველოს შეარაღებული ძალების მხოლოდ მესამე ბრიგადა მონაწილეობს. სწორედ ამ ბრიგადაზე მოდის 17-ვე დაღუპული ქართველი ჯარისკაცი. რითი ხსნიან სამხედრო ექსპერტები სამი წლის მანძილზე ISAF-ის მისიაში ერთი და იგივე ქვედანაყოფის მონაწილეობას? ერთის მხრივ ეს მესამე ბრიგადის კვალიფიციურობაზე მიუთითებს, თუმცა ეს ფაქტი შესაძლოა ქართულ არმიაში კადრების დეფიციტზეც მეტყველებდეს. 2009 წლიდან საქართველოს ISAF-ის მისიაში მონაწილეობიდან დღემდე მესამე ბრიგადის 31 ბატალიონიდან 12 ჯარისკაცი დაიღუპა. 32 ბატალიონიდან 2, 33-დან 3. თავდაცვის სამინისტრო ჩვენს შეკითხვას, თუ რატომ იგზავნებიან ავღანეთში ძირითადად მესამე ბრიგადის ჯარისკაცები, არ პასუხობს. თადარიგის ოფიცრები კი საკადრო პრობლემებზე მიანიშნებენ და აცხადებენ, რომ მესამე ბრიგადა ყველაზე კარგად დაკომპლექტებული ქვედანაყოფია. კონტინგენტი ერთიანი ხარისხის არ არის დენადობის გამოთაც, იმდენ ხშირ შემთხვევაში მისია გავლილი ადამიანები ან კონტრაქტის დამთავრების შემდეგ ბევრი კაპრალი ტოვებს შერაღებულ ძალებს, რაც რა თქმა უნდა ცუდად მოქმედებს ხარისხზე. თავდაცვის სამინისტროსთან კითხვები აქვს არასამთავრობო სექტორსაც. თავდაცვა და უსაფრთხოების საკითხებში სამოქალაქო საბჭოს წევრის თეონა აკუბარდიას განცხადებით, წინა მინისტრებისგან განსხვავებით ახალი მინისტრი არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს არ ხვდება და საკუთარ ხედვაში ეს პუნქტიც ამოღებული აქვს. სამშობლო მისიებში არის ნებაყოფლობითი წასვლა ჯარისკაცებისთვის, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ ვითარება შეიცვალა და რაოდენობა გაიზარდა 1600 ჯარისკაცამდე, გარკვეულწილად ხდება საკონტრაქტო პირობების გამოყენება და მათი ნების წინააღმდეგ ჯარისკაცების გაგზავნა სამშობლო მისიაში. ერთი და იმავე ქვედანაყოფების ჯარისკაცების მისიებში მონაწილეობის ფსიქოლოგიურ სირთულეზე საუბრობს სამხედრო ექიმი. თადარიგის პოლკოვნიკი ლაშა ქოიევა და ჯარისკაცების ფსიქოლოგიურ ტრამვებზე მიანიშნებს. როდესაც ხშირად დაყავთ ერთი და იგივე ადამიანი საბრძოლო მოქმედებებში, შეიძლება მივიღოთ პიროვნება, რომელსაც გარკვეული პრობლემები აქვს ფსიქიკასთან, ფსიქოლოგიასთან. ეს არ ნიშნავს, რომ ის სულიერად ავანტყოფი ხდება, მაგრამ მას უჭირს ინტეგრირება სამოქალაქო საზოგადოებაში. ჰელმანდის პროვინციაში ქართველი ჯარისკაცები ამერიკული კონტინგენტის შემადგენლობაში ISAF-ის ოპერაციაში მონაწილეობენ. ისინი ამერიკელ საზღვაო უქვეითებთან ერთად 6 თვის განმავლობაში სრული სპექტრის ოპერაციებს ახორციელებენ. მათი მთავარი ამოცანა ტერორიზმთან ბრძოლა, პროვინციის სამოქმედო არეალში მოსახლეობის უსაფრთხოების უზრუნველყოფის მიზნით პატრულირება და მოძრავი საკონტროლო საგუშაგოების მოწყობა. საქართველოს ISAF-ის სამშვიდობო მისიაში 2009 წლიდანაა ჩართული. ამ დროის განმავლობაში 2000-ზე მეტმა ქართველმა სამხედრომ მიიღო მონაწილეობა ავღანეთის ოპერაციაში. ანა გურჯიგივი, ანა გიორგობიანი, ქართველი მსახიობი, რომელიც ბოლო დროის ყველაზე სკანდალურ ფილმში მონაწილეობს. ფილმ მუსლიმანთა უცოდველობას უკვე შეეწირა რამდენიმე ადამიანი, მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი ლიბიაში. საპროტესტო გამოსვლები ახლო აღმოსავლეთსა და ჩრდილოეთ აფრიკის ქვეყნებში კვირაზე მეტია გრძელდება. ანტიდასალური ისტერია კი დაბალ ბიუჯეტიანი ამერიკული ფილმის სიუჟეტმა გამოიწვია, სადაც წინასწარმეტყველი მუჰამედი მექალთანემ მკვლელად არის გამოყვანილი. ეს მაშინ, როდესაც ყურანი საერთოდ გრძელავს მუჰამედის ნებისმიერ განსახიერებას. ქართველი მსახიობი ანა გურჯი ირწმუნება, მან არიცოდა ფილმის სცენარი და ასევე არიცოდა რას იღებდნენ. მუჰამედის საერთოდ არ უხსენებია მთელი გადაღების პროცესში, აცხადებს ქართველი მსახიობი. ასე მომიტინგეები კინოფილმ მუსლიმანთა უცოდველობის ცოდვილ შემქმნელებს ემუქრებიან. მუჰამედის შესახებ თამამი ეკრანიზაციის მსახიობთა ჩამონათვალში ქართული გვარიცაა ანა გურჯი, იგივე ანა გიორგობიანი. ფილმის ავტორ ნაკულა ბესლისთან გადაღებულმა 21 წლის გოგონას ფოტომ დღეს მსოფლიო პრესა მოიარა. რეჟისორი, რომელიც მეტაამფიტამინების გაყიდვაში აბრალდებული, ანა გურჯმა ტყუილში დაადანაშაულა.
იმ დროის განმავლობაში, რაც მე გადასაღებ მოედანზე გავატარე, არასდროს ყოფილა საუბარი წინასწარმეტყველ მუჰამედზე და რელიგიურ კონტექსტზე. 100%-ით ვარ დარწმუნებული, რომ გადასაღებ მოედანზე არავინ იცოდა რა იგეგმებოდა. მეკითხებიან, რა რეაქცია მქონდა ფილმის ნახვის შემდეგ, უბრალოდ შოკირებული ვარ. სკანდალს არელოდნენ ანა გურჯის ოჯახის წევრებიც. მსახიობის დის ხათუნა გიორგობიანის თქმით, ფილმი გადაამონტაჟეს. ასე იქცა უცნობი კინოგმირი ჯორჯი წინასწარმეტყველ მუჰამედად. ბანალური სცენარი კი სკანდალურ ფილმად. იყვნენ ყველა მოტყუებულნი, სხვა სცენარით, სხვა გმირებით ითამაშეს ჩვეულებრივად რაღაც ისტორიული ფილმი. ესე უცხო პროდიუსერმა პატარა პილოტს ვაკეთებთო, მცირე ბიუჯეტიანსო და შემდეგ უნდა მოვიძიოთ ახლა რომ დიდი ფის გავაკეთოთ ფილმიო ეს. ინტერნეტში გავრცელებული ფილმის 13 წუთიან მონაკვეთში ქართველი მსახიობის სახე მხოლოდ რამდენიმე კადრში შორი ხედით ჩანს. თუმცა ანა გურჩს თავის მართლება მაინც მოუხდა. მეუბნებოდნენ, რომ ბევრი სპეც ეფექტი იქნებოდა, ამიტომ კადრები თითქმის მთლიანად მწვანე ფონზე გადავიღეთ. ეს არის ფილმი სუპერ მცირე ბიუჯეტით. დღეში $65 მიხდიდნენ და ვიმეორებ, წარმოდგენა არ მქონდა, რომ ყველაფერს ასე შემოატრიალებდნენ. ანა ყველა რელიგიას სცემს პატივს და არ არის ეს ის რომ რაღაცა მთმეტად სახიობია და საერთოდ არ ეგეთ სკანდალში თუ გაიხვეო და თვითონ არის ძალიან სტრესულ მდგომარეობაში, ძალიან შოკში. ანა გურჯი 4 წელია ლოს-ანჯელესში ცხოვრობს. გზა მოკლემეტრაჟიანი კინოდან სკანდალურ ეკრანიზაციამდე რამდენიმე ეპიზოდურ და ერთ მთავარ როლს ითვლის. თუმცა ახლა მსახიობი კარიერის ნაცვლად უსაფრთხოებაზე ზრუნავს, რადგან როგორც უცხოურ პრესაში წერენ, ეს არის ფილმი, რომელმაც ცეცხლი მოუკიდა ამერიკულ დროშებს და ისლამურ სამყაროს. მასკერის მონიტორინგის ჯგუფი კომუნიკაციების ეროვნული კომისიის მიერ კანონის დარღვევაზე საუბრობს. ჯგუფის მიერ ჩატარებულ კვლევებში აღნიშნულია, რომ კომისიის ქმედებებმა მასკერის პრინციპის აღსრულების რეგულირების ნაცვლად მისი განხორციელება შეაფერხა. მონიტორინგის ჯგუფის ბრალდებებს კომუნიკაციების ეროვნულ კომისიაში უარყოფენ და აცხადებ, რომ მასკერი წარმატებით ხორციელდება. მასკერის მონიტორინგის ჯგუფმა მაუწყებლობის სავალდებულო ტრანზიტთან დაკავშირებით კვლევის პირველი ნაწილი დაასრულა. კვლევაში აღნიშნულია, რომ კომუნიკაციების ეროვნული კომისია მასკერის შესახებ კანონის არასწორ ინტერპრეტაციას ახდენს. კომისიისგან პრობლემაა საჯარო ინფორმაციის მიღებაც. კომისიის კონკრეტულმა ქმედებებმა ხელი არ შეუწყო მასკერის ეფექტიან აღსრულებას, მეტიც მისმა გარკვეულმა ნაბიჯებმა შეაფერხა მასკერის დროული ამოქმედება. რაც შეეხება იმ პრობლემებს, რომელიც ჩვენ მონიტორინგის ჯგუფს შეგვექმნა, შეგვიძლია გითხრათ, ეს არის ინფორმაციის არ გაცემა. კომისიის მხრიდან პრობლემების შექმნაზე საუბრობს გლობალ ტივის ხელმძღვანელობაც. საკმაოდ მრავლად არის ესეთი პრობლემები წლების განმავლობაში, განსაკუთრებით ამ ბოლო პერიოდში. დაკავშირებული თქვათ, ეს იყო თქვათ, ასე რომ თქვათ, უბრალოდ ყოველსა მეცხრე არხისა და მაესტროს განთავსებასთან დაკავშირებით. კომუნიკაციების ეროვნულ კომისიაში მონიტორინგის ჯგუფის ბრალდებებს უარყოფენ. სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებთ, რომ მასკერი მიმდინარეობს წარმატებით და აბსოლუტურად ყველა კომპანიის ქსელში ჩართულია ყველა სამაუწყებლო კომპანია. კომისია საჯარო ინფორმაციას გასცემს კანონით დადგენილ ვადებში და ერთი წერილიც არ არის რომ პასუხგაუცემელი კომისიაში. 1 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ მასკერის გაგრძელების აუცილებლობაზე საუბრობენ მედია ექსპერტები და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებიც. მნიშვნელოვანი რამ არის ის, რომ საკაბელოებს კონდეთ ჩართული ტელევიზიები თავიანთ თავის სისტემაში, თავის პროგრამებში, ხომ? აქ იმდენად მნიშვნელოვანია, რომ არ შეიძლება ჩვენ არ გქონდეს მყარი გარანტიები. და მყარი გარანტია ამ შემთხვევაში არის კანონი. არერთი განცხადება გაკეთა იმის თაობაზე, რომ მასკერი მსასურველია გაგრძელდეს არჩევნების 1 ოქტომბრის არჩევნების შემდეგ 2015 წლამდე, როდესაც საქართველო და სხვა ქვეყნები გადავლენ ციფრულ მაუწყებლობაზე. მასკერის გაგრძელების აუცილებლობის შესახებ ხელისუფლების საერთაშორისო ორგანიზაციებმა ოფიციალური წერილით მიმართეს, თუმცა პარლამენტის თავმჯდომარის დავით ბაქრაძის თქმით, კანონში ცვლილებების შესატანად პარლამენტი ვეღარ შეიკრიბება. ქართულ ტელე და ინტერნეტ სივრცეში შავი პიარისა და ანტირეკლამის ბრძოლა მიდის. როგორც ნაციონალური მოძრაობის, ისე ქართული ოცნების მხარდამჭერები ოპონენტების წინააღმდეგ ვიდეორგოლებს ხშირად ამზადებენ. ასლან აბაშიძის რეჟიმთან კავშირში ივანიშვილის გუნდის დადანაშაულებას ახლა კონტრ-ანტირეკლამა მოყვა. რგოლების ნაწილი სერიოზულ ბრალდებებზე აწყობილი, ზოგი კი პოლიტიკოსებს უბრალოდ აშარჟებს. გურმან დუმბაძე ამბობს, რომ ბოდიში უნდა მოგვხადოთ ასლან აბაშიძის, ბიძინა ივანიშვილის. თუ ნაციონალურ არხებს უყურებთ, ეს რეკლამა აუცილებლად გექნებათ ნანახი. მაგრამ ეხლა უცებ შეიძლება არხი გადართოთ და სხვა არხზე იდენტური კლიპი, ოღონდ სხვა გმირებით დაგხვდეთ. ასლანის პოლიციის უფროსი, მიშას გამგებელი,
Თემურ დუმბაძე. Ეს კონტრა ანტირეკლამა სახელით ასლანისტები მიშას გუნჩი ინტერნეტში ცოტა ხნის წინ გამოჩნდა. ვაგია ცხვარჩი. არა, რა თქმა უნდა, არა. გიგა ნასარიძე, რომელიც ივანიშვილის საწინააღმდეგო კლიპის ავტორია, რეკლამებს შორის დიდ განსხვავებას ხედავს. მასე განვიხილოთ, ახლა მიშას დააკავშოს ნამუშევარი აქვს იუსტიციის მინისტრს. შევარდნაძის მთავრობაში, მაგრამ იყო ერთ-ერთი იმ რეფორმატორული ჯგუფიდან, რომელმაც გამოიწვია ამ ევარდევარ შევარდნაძის რეჟიმის რღვევა. დღევანდელი ნაციონალები, რომლებიც გამოიყვნენ, იყვნენ. არ ვიცი ახლა, მანდამ ადამიანებს სიმართლე ხა არც ვიცნობ ახლა. და არ ვიცი რა საკეთებდნენ, თუმცა ჩვენ მაქვს რომ უბრალოდ მათგანი ასლანის რეჟიმს თავის დროზე განუდგა. შალვა რამიშვილისთვის კი სარეკლამო კლიპები თითქმის იდენტურია, ოღონდ განსხვავებული პოლიტიკური მიზნის მატარებელი. იქ ჩამოთვალეს ასლანის ყოფილი ჩინოვნიკები და გაგვარტხილეს რომ ასლანთან დაბრუნება არ გვინდა, თუმცა თავადღავთ არანაკლები რანგის ჩინოვნიკები, ამიტომ ახლა თავიანთ გუნჩი მოიკითხო. ინტერნეტში როგორც ქართული ოცნების ისე ნაციონალური მოძრაობის ძინავდეგ მიმართული ვიდეორგოლები ბევრია. მისი საათების კოლექციის ნაწილის ფასი ქართულ ინტერნეტ და ტელესივრცეში პოლიტიკური ბრძოლა. არამხოლოდ საინფორმაციო გამოშვებებში, არამედ მათ სარეკლამო გაჭრებშიც არის გაჩაღებული. და ბოლოს ეკაბერძემ თავარი კითხვით სტუმრებისა და თემების შესახებ თავად გვესაუბრება ეკა საღამშვიდობისა. საღამშვიდობისა ნათია, მივესალმები მეცხრე არხის მაყურებელს. მთავარ კითხვას გადაცემის პირველ ნაწილში ლევან ბერძენიშვილი უპასუხებს. მასთან წინასაარჩევნო ვითარების საერთაშორისო შეფასებებზე ვისაუბრებთ. ლევან ბერძენიშვილი ასევე პოლიტიკურ ჭრილში შეაფასებს გდანის საპრობილესთან დაკავშირებულ ვითარებას. ამავე თემაზე საუბარს თამას თამაზაშვილის ადვოკატთან შალვა თადუმაძესთან გავაგრძელებთ. გადაცემის ბოლოს ლაშა ტუღუში მაესტროს თეფშებისა და მასტკერის შესახებ. ბაიკა მთავარი კითხვა რამდენიმე წუთში ახალი ამბის დასრულებისთანავე გავა პირდაპირ ეთერში. თქვენ უყურებდით მე 9:09 საათზე ნათია ლაზაშვილთან ერთად. მე ხვალამდე გემსდევით ნახვამდის.